NATO სამხედრო საჰაერო ძალებმა კი მანევრები ესტონეთში გამართეს. ალიანსში ბალტიის სახელმწიფოების გაწევრიანების შემდეგ ეს პირველი მასშტაბური სწავლებაა. მანევრებში საფრანგეთის, პოლონეთის და ლიტვის სამხედრო ავიაცია მონაწილეობდა. წლის ბოლომდე ბალტიის ქვეყნებში სახმელეთო და საზღვაო ძალების მონაწილეობით ალიანსის კიდევ რამდენიმე წრფნა არის დაგეგმილი. ექსპერტების მოსაზრებით ნატოს მიმდინარე სამხედრო სწავლება პასუხი გახდა რუსეთ-ბელორუსის სამხედრო მანევრებზე დასავლეთი 2009, რაც გასული წლის შემოდგომაზე ჩატარდა. რუსეთმა მისაზღვრებთან ალიანსის სამხედრო ტექნიკის გამოჩენის გამო შეშფოთება გამოთქვა, თუმცა ნატოს წარმომადგენლები აცხადებენ, რომ წრფნები არც ერთი კონკრეტული ქვეყნის წინააღმდეგ არ არის მიმართული და მისი მიზანი ბალტიის სახელმწიფოების უსაფრთხოების უზრუნველყოფაა. ეს წრფნები ნატოს მიერ თავდაცვითი საჰაერო ოპერაციის უზრუნველყოფას ემსახურება და არ არის მიმართული რომელიმე მეზობლის წინააღმდეგ. ამავე დროს ეს ნატოს ერთიანობის ნათელი დადასტურება.